მოგესალმებით, ეს არის პოდკასტი აბრაგანი, რომელიც რაგბის მოყვარულებმა შექმნეთ რაგბის მოყვარულებისთვის. დღეს თავერ თემა იქნება ჩვენი ჩემპიონატის ფინალები, რა თქმა უნდა პირველ რიგში დიდი ათის ფინალი და ბოლოს მან შევეხებით აუცილებლად პირველ ლიგის და რეგიონული რიგის ფინალებსაც. გამარჯობა, სერგო, შენ ძალიან ბედნიერი ხარ, ხო? შენმა ქალაქმა გაიმარჯვა ქუთაისურმა სულმა ნავჭალის სტადიონზე და საკმაოდ მარტივად დაამარცხა ლელო, ხო? კი, პრინციპში ახლა რა თქმა უნდა ფინალი იყო და ფინალს ახლოს თავში დაძა გულვა, მაგრამ შეხვება იყო ძალიან დიდი. ხა. მე მინახავს თამაშები, სადაც შეხვება ყოფილა მეტი, მაგრამ გუნდებს შორის არ იყო ეგეთი განსხვავება. თვითონ სათამაშო დონეში და იქ რაღაც ისე რო არ წავიდეს, შეიძლება აბსოლუტურად ხო, ანგარიში ძალიან დიდი არ იყო, 13-19 მოიგო. ხო, აი ფინალისტვის საკმაოდ კარგი ანგარიშ, სოლიდური ანგარიშია ფინალისტვის 16 ქულა, მაგრამ მაინც ეს არასახავს, ეს არანაირად ეს 16 ქულა იმ უპირატესობას, რაც აიას ჰქონდა პირდაპირ შემიძლია თქვა, რომ დაცვაში და ფიზიკაში, სისწრაფეებში, აი აგრესიით და მითი წალეკეს რა ფაქტიურად ლელო, იქ ლელოს დამჯერნ აბსოლუტურად არანაირი შანსი არ ჰქონია თამაშის მოგების. ხო, ანუ ფინალამდე ჩვენ რო საუბრობდით ფინალზე, ვთქვით, რომ მე ვთქვი უფრო სწორედ, ხო, რომ ნახეთ უკვე ერთი ფინალი, თქო, ამის მეშინია, თქო, და აღმოჩნდა, რომ ნახეთ რა. პრინციპში შესარჩევ ფინალში უფრო დაუძაბა ლელომ, ვიდრე აქ. აქ ფაქტობრივად არ მახსენდება ლელოს სალელოვე შეტევა რა. ერთი იყო რაღაცა ბოლოსკენ უკვე ცოტა პასი რო უკეთესი, აი არ იყო მოკლედ რა რეალურად. შეტევა არ ქონია. ხო, არ ქონიათ. ერთადერთი რაღაცა ჯარიმებით ქონდათ ქულების აღება შანსი, ერთი აიღეს, ერთი ორი აცილეს და იბრძოლეს, დაცვაში იდგნენ, თავი გაწირეს, ასე თქვა, მოედანზე ბოჭეს, ბევრი შეტევა ჩაუშალეს აიას, მაგრამ აია იყო დომინანტი, ისინი ფლობდნენ ბურთს, შეტევაში იყვნენ ბევრად აგრესიულები, კონტაქტის არეში ძალიან დაჩაგრეს, ასე თქვა რა. იქვე თამაში აღნიშნა, რომ ისეთ შეგზნება მქონდა, თქოს კაცები ბავშვებს ეთამაშებოდნენ რა და თვალ ეგრე ასაკში ეგრეა თუ არა არის სხვა, მაგრამ არა, არა, სხვა არ იყო, დამწმებული ვარ, ხიქ საშუალო ასაკი რო გადავიანგარიშო და არ იქნება არანაირი სხვა. აი ასაც ბევრი ახალგაზრდა მორაგვე ყავდა, არანაირი რაღაც ისეთი დიდი ვეტერანი მაგათ არ ყოლია გუნდში. სულ რა ვიცი, საკმაოდ ახალგაზრდა მესამე ხაზი, მეორე ხაზი, 23. ერთ უფრო ხაზში შეიძლება აი უფრო ისეთია. ხო, მე მგონია ფუიძე იყო ალბათ ყველა დიდი, ხო? სხვა ვინ იყო იქა? ფუიძე 30 წლის განჭენი ყველა ახალგაზრდა. არა, სიმსივე 2000-იანია. არა, არა, ახალგაზრდებიან შვანგირაძეც პატარა. ცალსახა იყო მოკლედ რო კონტაქტში და სიჩქარეებში. აი ა ბევრად წინ იყო და ეს პირველ თამაშში გამოჩნდა და ახლაც რა, ანუ ლელოს არ ქონდა, ნუ ხო ხა ერთხელ ხო ითამაშე, ნახე რა გჭირდება რომ მოუგო, რატომ რა შემოგიგეს და დარწმუნებული ვარ, ივარჯიშეს იმაზე რომ ეს გამოესწორებინათ, ხო, მაგრამ ვერაფერი ვერ გამოასწორეს, იმიტომ რესურსი არ ქონდა რეალურად იმისთვის რომ აიას ვსეჯობნა და ის რომ ეს აიას უპირატესობა ქულებში არა ისახა, კი ერთი აქ ის არის რომ ლელომ დაცვაში იმუშავა და ებრძოლა, მაგრამ მეორე ისე რომ აიამ ბევრი შეცდომა დაუშვა, ხო, რაღაცა მომენტებში ვერ მიიყვანეს, კლინიკურობა დააკლა, სისხლიანობა დააკლდათ, რომ ეს უპირატესობა ქულებში აესახათ, თორე უფრო თავისუფლად უნდა მოეგო, უფრო დიდი ანგარიშით უნდა მოეგო, უფრო სწორედ, თორე თავისუფლად მოეგო რა. კი, კი, მან მაინცელს აი თუ რამში შეველა ლელო შექება, აუცილებლად შევაკოთ იმაში, რომ ეხა აფხელა სხობის ფონზე პირობითად მომობ ბოლო 10 წუთს მაინც შეხვდნენ 11 გულიანის სხობით. ხო. ხო, ანუ ეს იყო როგორი მაქსიმუმი. ანგარიშით, ანგარიშით თამაში დარჩნენ. ხო, ანუ ასე თუ ისე რაღაცა დაცვაში მაინც 15-იანში დაიცვეს ამდენჯერ. სწორ ჩეს აუჩის კარგები იყვნენ. აი ერთ-ერთი აუჩი აჯობეს, აი ეს მეორე ტაიმში გაუბუშდა აუტები. აუტებში კარგი იყვნენ ძალიან. დანარჩენი ახლა იქ არ იყო, იქ როგორ გითხრა, არ ვიცი. Ну, ხოგეუნები აი ამ იყო, ცოტა რაღაცა მაინც ეტო ფინალის ნერგულის ბრალი იყო და იფა აი რაღაცა ხო იცი, ფაციბუცი როგორია, ცოტა რო ფეთიანობდა. ვერ გამოიყენეს ის შანსი, ვერ დაასრულეს, თორე ახლა იქ მაგათ შეეძოთ შანსების დასრულება, როგორც მორკიანელების მიძალებით, ასევე გატანი თავის ანუ არსენალის ბრალხები ქონდათ. მორკიანელებს ძალიან მაგათ უტიეს იქ. რო ვიღოთ ყველა კომპონენტი, ყაშიოც საჭირო იყო გაშალეს, გაჭირს წამოიღეს. მორკინალებმა რა ვიცი, აი მათი ბუჯებით დაწቀბული, ნუ ხო გინჭარძე ისაც კარგია ღია თამაში და ქიმუცაძე ისიც შეულებათ მაგ მოთამაშეს შეუძლია, ქიმუცაძეს 3 ნომერია, ხო? აი ბურთი მიიღოს ხაში, აი გამოთამაშებულზე, კაცი აიყვანოს, გაუშვას პასი, შეულებათ აი როგორც აი ხაზის მოთამაშეს და აკეთებდა კიდევაც ამას, თუ ინტერვალში შეყვანები მოკინაის ჯუტა შეიყვანეს ძალიან ბევრჯერ, ხო, ინტერვალში დამიჯერდა ჯუტა და ისა. თავი თვითონაც ბევრჯერ შევი. ან ერთი მომენტი იყო ძალიან კარგად მახსოვს, აი ჯინჭარაძე მიიღო მგონი და მოკლეში შეუშვა ჯუტა, რომელიც ძალიან მაღალ სიჩქარეზე მოდიოდა და თან შესატევი სიბრძე ძალიან კარგად
დაირჩა მე მაქნა ლელოდადეს ან ეს კარგად ქონდა დამუშავებული თან ძალიან კომბინირებულად უტევდა ხაზზე ჩილდენ ფეხის გადაკიდებაც აი ყველაფერი კარგად ქონდა დაალაგებული რა და როდეს ხა კონტაქტებში ესე ჩაგრავ ხოლმე ტოკეს მე უკვე თან ყველა ბურთაობს ანუ აშკარად აი არ ვიცი რა ანუ ლელო სამთამაში რა უნდა ეკნა უკეთ ვერ ხვდები რა არა შეუძლებელი იყო ანუ უკეთესი ანუ როგორ აი მოკეთ აი რის თქმა მინდა საერთოს რო ჯა ამ თაიაზე რა ბოლო ორი თამაში რაც აი ამ ითამაშა ესე იგი წინა თამაში ლოსან და ფინალი ხო არის რაღაც საერთო დონე რაც დიდად შეარსებობს ხო ანუ რაღაც არიან გუნდები და პირობითო იქ რაღაცა პირველ რვა გუნდი ვინც არის ყველა შეუძლია რომ ერთმანეთს მოუგოს ხო ანუ რაღაც დონე არის ბოლო ორი თამაში რაც აი ამ ითამაშა თამაში შეიძლება ითქვას რომ ეს იყო დიდი 10-ის დონეზე ერთი თავით მაღალი დონე რა ის სისტრაფეები აგრესია ტემპი ფინალში გასაკუთრებით დისციპლინა აი ინახავ ფინალში სამი კაცი გაუგდეს რა რაღაცა და ეხლა მაგაზე ჯარიმები ძალიან ცუდაა ძალიან ჯარიმებიც მინიმალური ჯარიმები ჰქონდათ ხო ანუ მოკეთ თამაჩება იყოს და იმიტომ არა ხა იმიტომ მინდა აღნიშნო გასაკუთრებით თორე ხა შეება არ იყოს საქართველოს ჩემპიონატი მაღალი დონე და თქვა რაღაცა არ გაგიჯდი ახლა ვიღაც ჩემპიონი გახდა და არ იქა ეს რა ჩემპიონი ყოფს მაგრამ აი ეს თამაში არის ამით აღსანიშნავი რომ მაგათ ჩვენ ბოლო ორი თამაში შემოგთავაზეს დიდი 10-ის საშუალო დონეზე ერთი თავით მაღალი დონე ხო და რა არის იმ მთელი სეზონი კარგი გუნდი იყო მაგრამ თითქოს პლეიოფებში შემდეგი სიჩქარე ჩართესო და რაღაცა კი აი გადართეს ხო რა გადართეს და რაღაცა უფრო კარგად ითამაშეს ვიდრე მანამდე თამაშობდნენ და ზოგადად ვიდრე დიდაც ჩვევია რა. ერთი მომენტი იყო ძალიან კარგად მახსოვს ეგ მომენტიც. პირველი ტაიმის ბოლო რო იყო და ბაბუნაშვილმა რო გაათამაშა თავის 22-ში და რა მაგარი შეტევა წაიღეს ან იმის მაგივრად რო ფეხით დაერტყა. იგზნეს ის მომენტი რო ლელო უკვე გათიშული იყო, გადაღლილი იყო და ამათ ფიზიკა ჰქონდათ, ამათ მენტალურად მზად იყვნენ და უცე პატარაძე შეიგდო და შეუტია და მე 9 ნომერმა წაიღო და საბოლოო ჯამში ძალიან საფრთხე შეტევა წავიდა და ჯარემი თასახეს ქულებში და 14 საიმორჩა 11 საიმორჩა ხოდა. აი ეგ მომენტი რომ ეს აი ამ დროს მენტალურად მზად იყო მან შესატევად, ფიზიკურადაც მზად იყო მან შესატევად და ლელო ცოტა გამოთშული იყო, ხო? კიდე ხას უსვამს ამ ორ გუნდ შორის სხვაობას რა. მაგრამ მეორე მხრივ ლელოსთვის ხო ეს სეზონი ძალიან კარგი არის მაინც, იმიტომ რომ 8 წელია არ ყოფილა ფინალში და ეხა ფინალში გავიდა. 16 მოგება ერთი ფრეთი წაგება ხ რეგულარული მაგალითად თამაშის. და ფინალი კარგი შედეგია და ლელოს ცოტა ეს აი ყველაზე მეტად ეს რაღაცა აი დაკაცება თუ დაღვინება თუ რაღაც აი გაკლე ცოტა ფიზიკურად გაზდა გამოცდილება აკლია თითქოს მაინც რაღაცა გუნდს რა აი ამ ფინალის ცოტა რაღაცა ფიზიკური ჯანი აკლია თუ არ ვიცი რა აკლია მაგრამ აი ამ დონეზე პლეიოფის მოგებებზე кайხანია არ გავუწყვი არა გეტყვი მოდი პირდაპირ თქვი რაღაცა დიდი 10-ის დონე არაფერი არ აკლია დიდი 10-ის დონეზე მაგრამ აი მე მას ამაში ცოტა შეეკამათ ვირო დიდი 10-ის დონეზე არაფერი არ აკლიათ, მაგრამ დააქტათ იმ დონეზე, რაც აი ამ შემოგთავაზა ბოლო ორი თამაში. იქ ვერ მივიდნენ, რა ის რაღაც ხოგეუნები ან მას, ამას მომს სრულად იმით. სადაც სხვა რაღაცა სხვა ტემპი იყო. ეს არის როგორ გითხარ, იცი როგორ დაახლოებით ბათუმი რო ეთამაშა რა შაულომს. იბრძოლეს რაღაცა შეუტიეს, მაგრამ ხო იცი რა შანსი რო არისო რა, ანუ რაღაცა ბუთის ეკავათ იქ ფაზები გადააბეს თუ გახსოვს იმაზე რა ქვია, ევროპის თასზე. ბათუმი შავი ნომერი როცა შეხვდა. რაღაც ცადეს იბურთავეს, მაგრამ ნუ ხერდავ რა შანსი არ არის რა მაინც. მათ მქონდა შავი ნომისა დონის არ არის აი ამ ყოველშვაში დიდაცე ველ მაღალი დონე იყო მოგეთ. ხო არა ფიზიკურადაც აი მატჩი შემდგომი კომენტარები რო იყო ორივე კაპიტანი მეგანიშნა რომ კონტაქტების არეში და ფიზიკურად ვერ ვიყავითო. აი ამ აჯობა ლელოს რა ხო ხაჭაპურამაც ქოიავამაც ერთქო და ჯინჭარაძემაც ერთქო ხო და მართლა ეგრე იყო ეგ აშკარად ჩანდა რა. რა ვიცი იმედი მაქვს რომ შემდეგ წელს აია შეძლებს ამ გუნდის შენარჩუნებას და პირიქით ლელო ან სხვა გუნდი აიას დონეზე ასვლას და ისე არ მოხდება რომ აია დაიშალოს და სხვა მაგ თემაზე მე გავაგზავნე, ანუ ჯერ ხა მინდა მოთამაშებს შევეხო, ანუ რა თქმა უნდა, აწყობილ თამაში აი ეს ძალიან დაეხმარა, რომ 8 ნომერი ყავთ, ძალიან მაგარი შოთ არეშიძე, ძალიან ჭკვიანია მოთამაშე, რომელიც ფაქტიურად სისულეს არაკეთებს, არასოდეს ძალიან კარგად გამოაქვს ბუთი შეკინებიდან, მუშაობს და ჭკვიანია ძალიან, ასევე 9 ნომერი რომელიც წელს საუცხოო სეზონი აქვს და ძალიან მაგად გაიხსნა ქუთაისში და 10 ნომერი ხა გიორგი ბაბუნაშვილი, გამოცდილი ძალიან კარგად მართავს და ძალიან კარგ ფორმაშია. და ხა როცა შენ 8 10 ხავს ამ დონეზე, შენ უკვე შეგვიძლია თამაში მართო რა ანუ იქ უკვე რაღაცა შეზომის უბლებაც გავს მეტყვი ესენი წაიყვან ისე თამაში მაგრამ ნუ გამოყოთ კიდე რა თქმა უნდა პირველი ხაზი კარგი იყო მეორე ხაზი ნიკოლაძე ძალიან კარგი ძალიან აქტიური იყო ძალიან აგრესიულად მქონდა ბურთი და ხო რაც ეგ ერთ ოფლოდი ცდია მოაგდო მაგრამ ნუ ბურთი იმდეჯერ კარგად წაიღო რომ არ ვიცი ძალიან საინტერესო რა გვია და მე მგონი უძახიან მაგას შოუში ასევე ჯუტა ნუ ჯუტაზე ვიტყვი რომ ბატარერენგა ხო ბატირერენგა ანუ ჩემი აზრით ანუ ვანდა ხა აი რა ვიყო წლის საკუთო
მეორე აქვს დიდი 10-ის, როგორც ესე, როგორც მოთამაშე, როგორც ასე ვთქვათ, სტატისტიკურად, მის აი რამდენი შებუჭა, რამდენი გაიგზა ბუტით, რაღაც ესეთი რაღაც რა ვიყოთ, ჩემთვის საუკეთესო მოთამაშე დიდი 10-ის არის ჯიუტა. მაგრამ აი როგორც ესე ვიტყოდი, გავლენიანი მოთამაშე, რომელიც შევა რაღაც რაღაცებში, რაღაც მისი მოქმედებები, რაღაც სტატისტიკაში არ აისახება, მაგრამ აი ძალიან დიდი გავლენა აქვს მის გუნდზე, ეს არის გიორგი ბაბუნაშვილი. რა აი ხო აი ძალიან გამჭირდებოდა წლის საუკეთესო მოთამაშე დაასახელოთ დიდი 10-ის, რომ თქვა, აი მაგორ შოის არჩევა რა. როგორც რა თქმა უნდა, როგორც მუშა და როგორც რაღაცა, აი მაგი ქმედებს კოეფიციენტი უეჭველი ჯიუტა, ნუ საუცარი სეზონი ქონდა. ჯემარტო ფინაში რა ბუჭები აკეთა და ეს ბაბუნაშვილი აი ასვის ძალიან დიდი გავლენის შემტანია. ხო, კი, გეთანხმები. ფინალშიც ხა მარტო ფინალზე რო ისაუბრო, ჯიუტა იყო რაკებში ძალიან აგრესიული, წაღებებში ძალიან აგრესიული და დაცვაშიც დაგეშილი იყო. ბოჭებსაც აგრესიულს აკეთებდა, თან იმ კითხულობდა კარგად, სად გადიოდა ბურთი და კლავდა ხოლმე რა შეტევებს და ბაბუნაშვილი კიდე კარგად გზნობდა პემს გუნდისას, აი ეს თუნდაც 22-დან შეტევა ძალიან კარგი წამოიღო. თამაში გურდის გაეშალა, ბურთს კარგად კითხულობდა, ფეხსაც კარგად ურტყამდა და ეს არეკნიც ძა უკვე უყურს ხო შეიძლება რეკნის დარტყმა და ძალიან კარგი მომენტი იყო, როდესაც ხა მაგ შეტევაში ვეღარ წაიღო აი ამ კარგად ბურთი და ძალიან კარგად იგზნეს ეგ მომენტი, მოამზადეს არეკნი, დაარტყა და გაიტანა და ეგ მომენტი არეკნით გახდა მგონი 3-14, ხო და მერე უკვე ბოლოსაც კარგად იგზნო ეს მომენტი, რა კიდე ერთი არეკნი დაარტყა, ფეხი დაარტყა, გამოკეტა ლელო თავის მოედანზე რა. კარგად მართა ფინალში ძალიან გუნდი და მთელი სეზონიც მართლა გეთანხმები რომ კარგი იყო და ხო ხაზმა ხა თავის გასაკეთებელი როცა მომენტი ჩაუვარდა გაიგზნენ და დაცვაშიც იმუშავეს რაც მან დახსნიშნავია რომ აი ამ დაკარგა ფინალისტი გაბისონია და მეტრეველი, ნუ მეტრეველი რომელიც ძალიან კარგია და მოუწია ახალგაზრდა მახარეიშვილს მის საძგიზო ძალიან კარგად იყო. და რომელიც ასე თქვა, თუ რა თქმა უნდა ხა ის სიმწავე არ ქონია რაც მეტრეველს ახლ შეტევაში. ძალიან საიმედო და დამაჯერებლად ითამაშა, იმიტომ რომ ყველა ბურთი კარგად დაიჭირა, სადაც წაღება და ბურთის ის მიღება მიუწია, დამაჯერებელი იყო და ფეხი ძალიან კარგად ურტყა. ნუ მე ცოტა მეშინო და ეგრო მეტრეველს როგორ შეცვლის თქო, მაგრამ ყოჭახ კარგი გამოსვლა იყო ფინალში. ხო, იყო საშუალო რა თქმა უნდა მაგაზი მიეტანა ლელოს მაგ შეცდომებზე ერთი თქვა ფეხი დაეკიდა ხშირად, მაგრამ ერთი თული დარტყმა აიღო სხვათაშორის. ხო, ერთი რა ვიცი რაც შეიძლება თეორიაში აი ეს პრობლემები შექმნა იყო ის, რომ მარკაფაში ხავდა ძალიან ბევრი ესპოარი, მაგრამ ნუ არ მაგის პრობლემა არ შექმნა აი ეს სხვა. ხო, მაგრამ ბოლო წუთზე რო სამი გაჩხინკულებში შემოვიდა პატარა. პატა ხო ყველა პატარა შემოვიდა. ხო, ანუ არ მოუწიათ მათი თამაში ჩართვა, დანარჩენი რა ვიცი ხა ყველაფერი. მოკეთ მარტი რო თქვა თუ ბოლო წუთში ალბათ ერთ-ერთი ყველაზე ისეთი ჩემპიონია ღირსეული ჩემპიონი და აი მაინც ვიტყოდი ყოველ შემთხვევაში წლევანდელ ჩემპიონატის არც შეიძლება თქვა თუ ორი წელი ბათუმი რო გახდა ჩემპიონი, აი ბათუმში მაგარი გუნდი იყო, შეიძლება ხა ის 11-ს უკვე მაგარ შეცდომოდნენ, მაგრამ ყოველში წლევანდელი დონე რაც ყვდიდიათი გავიმეორებ, რომ ერთი თავით მაგარი დონის რაგბი ითამაშა და კიდე მინდა ერთ თამაშზე ხო აუცილებლად არ შეიძლება მას არ შევეხოთ გულშემატკივრობა აი ეს ფანების. აი ეს იყო, ანუ როგორ გითხრა, ეს იყო როგორი გულშემატკივრობა, იცი რაგში ეგეთი გულშემატკივრობა არის სამხრეთ აფრიკის სკოლების ჩემპიონს თუ გინახავს. ხა კევიც რომელდებს ხო ხდები რაღაც ესე დახტიან და რაღაც რაღაც მოგერიან და რაღაც, მაგრამ მან ჩემთვის რატო იყო საინტერესო მაგათი გულშემატკივრო რატო მინდა გამოვყო. ანუ ხო არის როცა ეგეთი ფანკლუბები როცა არსებობენ, როგორც ეს ხა ხო ბევრ სპორტზე ყოფილა რაღაც ფანკლუბები არ გამოირჩევიან რაღაცა თამაშში ყურა არ წყურებინ და თამაშს და რაღაც დიდი თამაში ცონდით, ისინი არიან უბრალოდ ეს ვთქვათ რობოტები ვიღერიან რაღაცას. აქ რატო იყო აღსანიშნავი აი ეს გულშემატკივრები? აბსოლუტურად ტიპები ხო უსმენდი რა, ყველა შეძახი და ყველა სიმღე რა იყო სიტუაციიდან გამომდინარე. აი ტაქტიკურად რაღაცა გამოუკეტოთ, რაღაცა ფეხი დავარტყათ, შევაცუროთ, გამოკიდოთ. ანუ ესენი ყველაფერი კომა დაწყობილი, აი ტაქტიკურად, აი თამაშს მართავდნენსავით. ხო ხთე რაღაც, ანუ რატო? იმიტომ რომ თვითონ ეს ბიჭები ვინც იყვნენ გულშემატკივრები, მოთამაშეები იყვნენ, ანუ რაღაც ეს პოარის ახალგაზრდებს და ესმოდა რაგბი ძალიან კარგი. გარდა ამისა, კიდე ცალკე უნდა აღვნიშნოთ, რომ როგორ ამხნევდნენ ინდივიდუალურად თავისიანებს. იქ მახარეიშვილი ახალგაზრდა იყო, გამოუცელი და რა თქმა უნდა ძალიან დიდი ხადაჭარა უღერეს სიმღერებს, აი სათაო უღერეს მოთამაშეებს, რაღაცა მე რაღაც სახელები, რაღაც მამის სახელი, რაღაცა. მე მეორე ტაიმში გავედი იქით. ხო, უკვე ლუდის ბარიდან უყურებდი. ხო, ხო და ანუ მოკეთ ეს გულშემატკივრობა ძალიან კარგი იყო და მოკეთ ესე ვიტყვი ძალიან კარგი ფინალი იყო და ნუ ხა კარგი ფინალს ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ გარემოთი ანუ ძალიან ხო გარემო კარგი რაზგვის ხო შე რაზგვის კარგს სარასესი გინდა დიდაჩი? არა, არა, სხვა სხვა სვიზე ხე ანუ კარგ ფინალს მაშინ ვიზახე, როდესაც დაძაბული არის ბოლომდე ორივე მხარეს გამარჯვებისთვის იბრძვის მიხედვით. ამ თამაში როგორ არის ბძოლა, იბძოლა ორივე მხარემ გამარჯვების, მაგრამ აი აშკარა ჯობდა ჩემი აზრით რა და ეს დამაკლდა ცოტა ბოლო წუთამდე დრამა, ხო, აი უფრო თანაბარი შეჯიბრი დამაკლდა, თორე ის რო ხა გარემო кайიყო, გარემო მართლა кайიყო, ბევრი ხალხი იყო სტადიონზე, კარგი ამინდი აი ამ მაღალი დონის რაგბი შემოგთავაზა ჩვენი რეალობისთვის და გულშემატკივრობაც მართლა კარგი იყო და ეს ხალხი და ზოგადად დასტრე
გაჩერება და თამაში მეც მესიამონდა რა თქმა უნდა, მაგრამ ხო აი ორი აიას დონის გუნდი რომ ენახა უფრო მესიამონდებოდა მაგის თქმა მინდა. ხო, როგორც შენ თქვი იმედს დავიტოვებთ რომ ხუები გაზიარდები აიას დონე არ დაეცემა შენ წეს და იმედია ხუები ამონდა. მაგაზე ფიქრობ და იდეაში ხო ის ვინც კარგად მოთამაშია და გამოიჩინა თავი ხო შავმალომა უნდა წაიყვანოს და რამდენად აქვს რესურსი მერე აიას რომ ესენ შეავსოს აი ეგ. ფოთაშოვის ლევან შარვაშიძე იყო უსმინე დღეს იმაში Facebook-ზე ქუთაისის ტელევიზიაში და საინტერესო რაღაც თქვა რომ ჩვენი მიზანი ნებისმიერ ვარენჩო რაც რომ ჩემპიონები გავხდეთო ჩვენი მიზანიო არისო ნაკრებისთვისო მორაგბების გაზრდაო ჩვენთვისო კითხვა არ არსებობსო მოთამაშეს როგორც კი თუნდაცო შავილომი თავაზობსო ჩვენგანო არნაირი პრობლემა არ არსებობსო რა იმიტომ რომ კაცი მიდისო ხშავლომში 23 წლის მორაგბე მიდის უფრო მაღალ დონეზეო უკეთესი პირობები აქვსო ჩვენი მიზანი მაინც შეება ის რომ გავზარდოთ ნაკრებისთვის კარგი მორაგბეო რა ანუ მაინც ამას გავხსო ხაზი ხო და რა თქმა უნდა თუ შავმალუმა წაიყვანა ხა მორაგბეები და როგორც გავიგე ბათუმი დაიწყო ნადირობა უკვე ესე იგი სხვა სხვა გუნდების მოთამაშეებზე ხო არ ქონათ კარგი სეზონი და რა თქმა უნდა ხა მოხდება გადაწყობა რა თქმა უნდა თუ შემდგომა ვერ შეინარჩუნეს გაუჭირდებათ ეხლა როგორც წინა ჩემპიონობაზე მოხდა ხო მაგრამ ხა ის როგორ თქვა აი არიან ეგეთი სტილის გუნდები და მე მაგას მივესალმები, როს დიან მოთამაშეებს, მე რაღაც მომენტში ანუ უკვე აღვინებენ ამ მოთამაშეებს, გადიან პიკში, იგებენ ჩემპიონობას, ან ჩემპიონობას ახლოს მედიან. მე ნუ იმიტომ რომ შესაბამის ფინანსები არ აქვს, თქვათ, ბათუმი და შავლომი წაიყვანს ამ მოთამაშეებს და მე თავიდან იწყება და ანუ გუნდის საწყობა ისო ჩემპიონობა და ეს ციკლი მისაღები ხა 60 წელში ერთხელ რო აია ჩემპიონი გახდეს და პარალელურად გაუზარდოს ამდენი მოთამაშეები. ხო, თქო, კარგი. ლელოს სუ მაგას ვიძახი ლელო სუზდის ნაკრებს მოთამაშეებს, თუნდაც ახალგაზრდებს და თუნდაც დიდებს, მაგრამ ერთადერთი ლელოს რაც აკლეს არის ჩემპიონობა და ეს ჩემპიონობა უნდა გახდნენ. აი, ხო არაფერი მთავარი ჩემს შენსა ჩემს სწოცხო ისე რომ ნაკრებს მოთამაშეები გაუზარდონ, მაგრამ აი როგორც გუნდს აკლია რა ჩემპიონობა და აი ნახოთ რამდენი შეიძლება ახლოს მომავალში, ხო? 8 წელი არ მოუგია და რა ვიცი ჩვენ შევთავაზეთ წინა იმაზე რომ ერთ-ერთი მეთოდი რითაც მათ შეუძლიათ ეს დაასრულონ ესე ვთქვა და გაძლიერება მიიღონ, არის როგორც აიასავით 2-3 კარგი ხარისხიანი ლეგიონერი. ეს მათ შემატებს ძალას, არაფერი ცუდი მაგაში არ არის. მაგით არ დაკარგავენ ისინი, ესე ვთქვათ. პირიქით, ანუ ეგეთ გუნდებისთვის, რომელსაც კარგი სკოლა აქვს და სუზდიან ბავშვებს, ეგეთებისთვის უბრალოდ სასარგებლო მგონია რა, როგორც სკოლისთვის და ქართული რაგბისთვისაც მათ შორის. ხო, მოკეთე, რა ვიცი, აია ჩემპიონია დიდად იზე იმ მაგადიზე იმეს ქუთაისში. სხვათაშორის მათი პრეზიდენტი გიორგი გორგასიძე ავად იყო და მე ვნახე ვიდეო რომ სახში მიუტანეს თასი და მოკეთ გაიხარეს ძალიან და აუ ხო და ერთ აიელებს აქვს კარგი შეძახილეს. აია ვაშა რა და ეს დავაი მოვიშოროთ. სარაგბო იმანერმა მაინც რა. მოდი ახლა მაგ თემაზე, ანუ ბევრჯერ გამიგონა. ბევრჯერ გამიგონია და გეტყვი. დავაი არის ქართული სიტყვა. როგორც შენ უამრავს ბევრის კვიდრდება კი. აღმოსავლურ სიტყვას, რომელსაც ჩვენ დღეს ხმარობ და ვერ წამოვიდგენია რომ ქართული არ არის. დავაი, როგორც ისევე რუსული გინებები, ეს არის ჩვენი ქართული სიტყვა. მაგრამ დავაი არის სპორტული სიტყვა. სპორტის გარეთ არ მხვდება. აი მაგალითად რო ლაპარაკობ იმენა და ასე აი იმენა თქვა თითქოს ყველა ეძახს რა, მაგრამ დავაი სპორტის გარეთ ძიშვიათა ხო ხო ქუჩაში ახ ხო არ ამხნევ ტიპს უფრო ამხნევ სპორტში ამხნევ ხო ხო ძალიან ცუდად მე არ მომწონს არა ნუ ქართული ჩვენ ქართული სიტყვა ხო და აი ნაკლებად ვაკრიტიკებ ამას ხომ თქვა აი ლელო როცა იტყვის კიდე ნაკლებად ხომ მაგრამ აი ეს ძალიან კარგი აქვს აი ეს აია ვაშა ტრიბუნაზე არ მხვდება და მირჩევნია ეგ გამოიყენონ რა რა გამოიყენონ აია ვაშა შეძახილი რაც აქვს მაგათ გამხნევებო ვაშა სხვა რამეა და დავაი სხვა რამეა ან შინარსობა სხვა რამეა. დავაი არის მიდი, ხო რაღაც აი მიდი რაც. მიდი გამოიყენა. ხო რაღაც ხო ანუ დავაი და ეს შეცურების ის უფრო არის, რა ქვია. დავაი სხვა რამეა. შეკთავს უფრო არის ვიდრე ჩვენ. ხო ანუ რა ვიცი ხა ვისაც რა მე მაგაში ჩვენოთ მე ვცხოვრობ ჟარგონს, რა ვიცი ჩვენ. არა ჟარგონს მე ვცხოვრობ სუ, მაგრამ არ მივესალმები, შემიძლია რომ არ მივესალმო მიუხედავად იმისა, რომ ხმარო და სუსელობრო შევცვალო ხოლმე, მაგრამ ნუ არ გამოდის სამწუხაროდ ესე მარტივად. მაგრამ გამოდის ნამდვილად როცა ცდილობ რო გამო ყანო გამოდის. გადავიდეთ მეორე თამაშზე. ტაო არმია 26-17 მოიგო ტაო. ხო, აქ არმია მოგებ კიდევ ერთი ფინალი წააგო. ესე ვიტყოდი ჩემი აზრით, წინა ფინალში აი ოზურგეთთან არ გამომართლათ და იქ იმსახურდნენ ისინი მოგებას. ბოთ რაღაც იქ ინდივიდუალურად ჰენდრიქსმა შეუსრულა და რაღაც ეგეთი რაღაცები იყო თორე. აი ეხლა უკვე რა იყო, იცი ეს თამაში უკვე მოიგო ტაოს კლასიკურად რა. წააგეს პირველ ტაიმში, მაგრამ მეორე ტაიმში შერკინება მუშავდა და ფინალებს იგებს შერკინება ხო ანუ თქვა მით თამაშებს. და აი თუნდაც
იმიტომ იმსახურებდა ტაურო კლასიკურად მოუგეს შერკინებით და დაჭაგეს მეუტანებს დაჭეჭქვეს. ხო, მაგრამ ცოტა უცნაური თამაში იყო, იმიტომ რომ ასე პირველი 10 წუთი ჯობდა ტაო, მერე გაქრა ტაო, მთელი რაღაც 30-40 წუთი იყო არმიასი და მერე არმია გაქრა და უკვე ამუშავდა ეს ტაო და რამდენიმე ეპიზოდი იყო, რომელიც აი მეორე ტაიმში ტაოს სასარგებლოდ დასრულდა და აი თქოს იქ გადაწყდა თამაში და იქიდან ვეღარ დაბრუნდა არმია რა. კი ბატონო, ნუ ესე პრინციპში რა როგორც ვინც მაგათ თამაში თუ ჩვენ მეგობრებისგან ვიცოდით რომ ნუ ეს ვთქვათ არმიას უკეთესი ხაზი ყავდა და ესეც იყო ის პირველ ტაიმში ხაზი თამაში ძალიან კარგად დადესტაბილოები და აი ტაო ცოტა აყვა იმ პირველ ტაიმში ამ ბურთაობაში და მაგაში წააგეს და უკვე მეორე ტაიმში უკვე როცა შეკრეს თამაში აი კლასიკა რა ჟანრის კლასიკა რომ იმდენ ჩეჩქვეს შეშე რაღაც ძალიან ეფექტური კი არ იყვენ მაგრამ უბრალოდ აი უაზოდ ჩეჩქვობდნენ იქ მოლებს აგორებდნენ და არმიას ხო მოუკლეს ხალისი რა და პირველ ტაიმში რაც მაგათ ხალისი ყოთ ხალში თამაშიც უკვე აღარ ყოთ მეორე ტაიმში და მე უკვე რა თქმა უნდა წნეხში შეცნობის და შუას დაიწყეს ხო და როგორი თამაში იყო ეს მეტნაკლებად თანაბარი იყო და ეგეთ დროს რამდენიმე მომენტი საშენო დრო წავა კვართულია მე გადატეხო და ეს რაღაცა პატარა დროის მონაკვეთში მეორე ტაიმში იყო რამდენიმე ეგეთ მომენტი სამი რაც მახსოვს ერთი იყო რომ ტაომ შერკინებაში მიწოლაში დააჯარიმა არმია და აქედან გონი ჯარიმა გაიტანეს მერე იყო რომ ფეხი რო დაარტყა სხვა შორის არც თუ ისე კარგი ფეხი დაარტყა ტაომ და 14 ნომერს რო დაუვარდა ბურთის წინ და მერე ფეხი დაარტყა და ამის გამო დააჯარიმეს აქედან გადაიტანეს აუჩი და ლელო დაუდეს მან იყო კიდე ის საინტერესო ის რატო იყო შეცდომა 15 ნომერი ელოდებოდა ბურთი ჩერდა და ესე ვთქვათ ჩაუხტა რა 14 ნომერი და შეხო დაუვარდა მერე ფეხი მიარტყა ჯარიმა იქ და ან მოკეთ რაღაცა უაზრო შეცდომა გადაწყდა ხო და აი ამ მომენტის მერე იყო ერთი მომენტი როდესაც უკვე არმია თამაში ბრუნდება აუტი აქ 15 მეტრიანში და ამ დროს ტაოს კაპიტანი არის მგონი არველაძე 4 ნომერი აუტი მოუგო თავის 15 მეტრიანში და აი ექენან განიმუხტა და აი ეს რაღაცა სამი მომენტი რომელიც ერთი ქულაში გარდაისახა მეორედან ლელო დაიდო არაფრიდან მესამე უკვე როდესაც არმიას თამაში დაბრუნების შანსი ეძლეოდა აქ არველაძე მიყოჩაღა და მოიგო აუტი ესეთ თუ სიტუაციაში აი აქ უკვე მოხდა ეს გარდატეხა და მერე ტაომ მოიგო უკვე თამაში რა თორე ისე ვერ ვიტყვი რომ დიდი ოპერაციობა ქონდა ტაოს ან მოიჭველი უნდა გაემარჯვა მაგრამ აი თავის გასაკეთებელი გააკეთეს რაც იცოდნენ ის გამოიყენეს მეორე ტაიმში ხო დიდ თამაშს მოკეთ რაში იგებს შერკინება კიდე რაღაცა გამოშთა და ეყოლება სხვათაშორის დებიუტანტი შემდეგ წლიდან დიდაც პირველად სამცხე ჯავახეთის გუნდი ასპინძის ტაო რომელსაც ჩვენი სტადიონია სხვათაშორის კი ძალიან კარგად გუნდი ადგას ადგილია ძალიან ლამაზი თვითონ საფარი კარგია ტრიბუნა თორსები პატარაა და იქ კამერა როგორ დაყენება და საერთოდ ჯერ სად მოუწევთ თამაში და მიცემენ თუ არა ნებართვას ეგ გასარკვევია არ ვიცი ხო არმიასაც შეხება არმია იბრძოლებს ოზურგეთის არწივებთან მათ შარშან ეხა ძალიან დაძაბული ბრძოლა ქონდათ აკადემიასთან და ეხა ალბათ სანამ აქ თამაშზე გადავალთ იმის აღნიშვნა მინდა რომ ტაოში თამაშა გიორგიშკინმა 41-22 საკმაოდ ნორმალურად ჯორაზე დიდი აბა და აი რა ფორმაში არის ამ ასაკში რომ ესეთ ფორმაში იყო ერთ-ერთი ყველაზე სპორტული იყო მაინც მოედანზე რა აი რომ დარბოდა ეტყობოდა ეს ნავარჯიშებობა და ეს რო შეინახავ შენ თავს ამ ასაკში ძალიან ბევრს მოტყოლას ქოშაზე და როგორც ვიცი უკვე აღარ აპირებს დიდაჩი თამაშს ეს დაიწერა აუ და ითამაშს აი ქოშა არის როგორ მოთამაშით ეს როგორც თქვა დიდიათი სიმბოლოა რა ერთ-ერთი როგორც გოშა თქვა ირაკლი ასაშვილი ხოთები ან რამდენი მოთამაშე ვიყოთ ვისაც ძალიან დიდი ხანი უთამაშია და რაღაცაი ბობაკვინი ხიძე რაღაცა ეგეთი სიმბოლოა რა შიდა ჩემპიონატის ზოგადად ან კოშასთან პირველ ლიგაშიც ბევრი უთამაშია იმიტომ რომ გადაყვა ხუნიგანას პირველ ლიგაში როცა შეეძლო თქვა ხო დიდაჩი მაშინ არ იყო დიდიათი მაგრამ უმაღლეს ლიგა ეთამაშა უერთგულა მოკეთ და მოკეთ მაინც გოშა არის რა ვიცი ჩვენი შიდა ჩემპიონატის სიმბოლოა ასე ვიტყოდი ხო კი და თან ის ადამიანია ვინც მე რაგბი შემოყვარა რა აი ეს მირლანდიის ლელოთი თორე მანამდე უკვე დაწყებული მქონდა რაგბის ყურება და მაგ მომენტში შემიყვარდა და მე უკვე ნუ გავერკვე ასე ვთქვა ერთ-ერთი ანუ ბევრისთვის იყო გადამწყვეტი მეგრამ გონდა არა ახო რაღაც თქვა თუ კადრი რაღაც 10 წამენ მომენტები რო გაიხსენო რა დიდ სპორტული იმაში ხო რაღაცა ეგ არის რა თქმა უნდა ზოგადად ქართული სპორტის შკინის ჩაჭრა ერთ-ერთი ისეთი მომენტია ხო რაღაცა ისტორია და ძალიან მინდოდა რომ ლელო დაედო იყო ერთი მომენტი დასაწყისში აი შიგნით რო შეიყვანეს და ვახმეთ კიდევს თქო არა ნუ შემოჭეს და მაგრამ ძალიან გამიხარდა რომ გოშამ ავიდა დიდაჩი და არ ვიცი ხა დაასრულებს თუ არა თუ დაასრულებს ძალიან კარგი დასასრულს ხო მეგონი უთქვია კარიერის ხო და ბოლო თამაშია. თუ შემდეგ წელს დიდაჩი ნახავთ, კიდევ თუ ფორმაში იყო, ეგეც ძალიან გამიხარდება ეხლა. არ გამიკვირდებათ ხო, უნდა შევდარჩეს. ან რაღაც დაეხმაროს. ახლა თვითონ ტავში წარაპირებდა მგონი უკვე თამას, მაგრამ რო თხო ეს და რაღაცა დაემატა და ეხლა ნახოთ. ეხლა სხვათაშორის ანუ რა ხდება? თუნდაც ეს ფინალი ერთი იყო, ახსენე შევრო. ორივე გუნდს ყავდა ბევრი ლეგიონერი და ეს ბიჭები ვინც იყვნენ, იყვნენ გამორჩე
შოულები ამ ფინალის დონეს ესენი მაღლაწევდნენ. კი. ხო და ეხლა რა იქნება? შემდეგ წელს მოგხსენებ უკვე შემოდისო რეგულაცია 60 თამაშზე მეტი ვერ გეყოლება განაცხადში. Ну ეს იმას ნიშნავს, რომ 60 თამაში რა ლეგიონერი განაცხადში, ну მაქსიმუმ ალბათ ეყოლება 4-5 ლეგიონერი, ხო? მეც აზიარავს ვეთი ჩამოყვანას, იმიტომ რომ ახლა უნდა მოაცდინო მაშინ, ხო? ხო და ესე იგი, მე ველი რომ ხო, რა თქმა უნდა, პირველი ლიგის ზონის დავარდება ეგრევე, უეჭო გასაკუთრებით პირველი ლიგის ზონი, იმიტომ რომ ყველაზე მეტი ლეგიონერი მანდარი და დიდი 10 ზონისას ალბათ რაღაც გუნდებს დაეთყობა უეჭველი, იმიტომ რომ ფიზიკურად არ არის, ხო, მორაგბები საკმარისი. ხო, ახლა თქვა ზურგეთი და არესი და არესი რატო არესი სადაც ეტევა სამი კაცი მეტი არ წავს. ხო, ნუ მე ვიძახი ხა სუსუფთა ლეგიონერები რო აიღო 0-3-ია და რო აი ვინც ყავს ლეგიონერები, ეს ლეგიონერები წევენ აშკარად, თუნდაც აიას ეს რამდენიმე ლეგიონერი ეთყობა რო უმჯობესებს თამაშს აშკარად და ხა ეს რაცა ხო ანუ მე ვიცი ხა ჭიათურაში ამაში თუნდაც აი არმიას აგენტ აოს 4-5-6 ასე ეს ყავთ რა გუნდებს ლეგიონერები და ხა მაგსეთ გუნდებს გაუჭირდებათ. აი ზურგეთს რამდენი ყავდა? კი, ბევრი. ანუ რა თქმა უნდა ხა მოდი პიდაპიტკოთ. ან რესურსი საქართველოსი არ არის იმის რომ პირობიდად 20 გუნდის საყოფი მორაგები არ არის საქართველოში. პიდაპიშებოთ თქვა ეხლა. ანუ რაღაცა 10 პროფესიონალური გუნდი საც არ არის ჩემი აზრით. ეგ ხო, ეგ უკვე ძალიან, მაგრამ მეგობრებს აი საუკეთესო ვარიანტიც აი ნუ რა 20 გუნდი. 20 გუნდი, კაცო, 20 გუნდის მორაგები საქართველოს კი არა ირლანდიას არ ყავს. არა, მაგითაც მას 4 პროფესიონალური ფრანჩაიზი. მაგრამ ხო რო თქვა რომ მარტო დიდი 10 რო აიღო 30 მეორე ხაზე ხო გჭირდება. 30 მინიმუმი არის დასაწყისი და სკამზე რა ან 29 ნომერი და ხა რა თითზე შემილია ჩამოთავო ცალხელზე კაი 9 ნომრები და მე ხა მასე უყურებ რა რომ დონე უნდა იწიოს და ამ ლეგიონერებზე მოკლედ თემა რა არის რომ ვინც ეწინააღმდეგება ლეგიონერებს ძირითადად იმიტომ ეწინააღმდეგება რომ ჩვენი რესურსი უნდა გავზარდოთო და მე იმას ვიძახი რომ ჩვენი რესურსის გაზდას ლეგიონერი არ უშლის ხელს რა ჩვენი რესურსის გაზდა და სკოლის მუშაობა ვინცაც შეუძლია ისინი ისედაც გონია რომ ამუშავებენ და ისედაც დებენ ამაში, იმიტომ რომ ხვდებიან, რომ აუცილებელი არის გუნდის ზელვადიანი. აი ნახავთ სულისთვის ხო სტრატეგიებია, რა ქვია, ჭიათურაში, ოზურგეთში ხო არ იქნება ეს რვაცხარაცი. ხო ამბობ დატოვეს სამკად. აი ნახავთ ჭიათურელები და პირობითა თუ ამ რა ვთქვი მეორე გუნდი? ოზურგეთი. ოზურგეთი ან გორი ან რაღაცა, აგერ ნახავთ რამდენი მოაგვის გაზდიან. ნახოთ. ხო, ნუ ნახოთ, მეთვახნას გაზარდო. ვისურვებდი რომ გადააწყონდა. ხო, მაგრამ მაგას მე უფრო მგონია, ანუ როდესაც გვინდა, ანუ ეს ორი თად არ არის ერთმანეთთან დაკავშირებული მაგას თქმა მინდა, ანუ ერთი საბავშვო რაგბი შეგვიძლია ისე გავზარდოთ კი არა და ცალსახადისე უნდა გაი ანუ მოიმატებს საბავშვო რაგბი, სხვა გზა არის საბავშვო რაგბის მომატება და გაზდა და სხვა გზა არის ლეგიონერების სწორად გამოყენება, ანუ ერთმანეთთან ეს გადაჯაჭული არ არის რა. თუ გინდა შენ რომ მოამზადო მცველი გადაამზადო და ბავშვები მოამზადო, იმიტომ რომ უკეთეს კვალიფიკაციის მცველი მიცე შენ საბავშვო ასაკს, არ ჩადებ ლეგიონერში ფულს თუ რაღაცა კონკრეტული თანხის რესურსია, მაგრამ როგორც წესი იმიტომ არის რომ თქვა ჩემ მოიყვანას გუნში თუნდაც ჭიათურაში და ჩემთვის 1500 ლარს გადახდას, ურჩევნიათ რომ ჩამოიყვანონ ფიჯელი და ხა მე ვითამაშებ თუ ფიჯელი, ჯობია ფიჯელმა ითამაშოს. ეგ არის ხო, მასეთი ანუ იმ მოთამაშის კატეგორიაში რომელსაც არანაირი თქვა დიდი პერსპექტივა არ აქვს, ესე თქვა აა ესე თამაშობს რა ყველისთვის და პურისთვის ესე თქვა ხო და რაღაც დიდი პერსპექტივას რაღაცა იქ რა თქმა უნდა გუცუდგა მარტო კითხო მე 1500 ლარად როცა შევი სიტყვაზე ამას უხდი 1500 და 2000 ლარს და სიტყვაზე მომ UEFA-სა და ნაკლებად ჩამყავს სამჯერ უკეთეს ფიჯელი. ანუ რაც მოხდა ეს ლოგიკურიც არის რაც მოხდა, იმიტომ რომ სამი ანუ ძალიან დიდი კატეგორია იყო მოთამაშეების საქართველოში თქვა იმ პირველი ლიგის შემოგვა ხო, რომელსაც ხო დაანერ განსაკუთრებული პერსპექტივა არ აქვს. ადგენ ანუ უკვე რაღაც დაფინანსება იქ რეგიონებიდან წამოვიდა ხო მუნიციპალიტეტებიდან. და ამიტომ ადგენ ახლა და როგორ ამეც ახლა ამშოვავს ახლა უპერსპექტივო ქართველი იქნება თუ ისა, ვინც უკეთესია ეს სამჯერ უკეთეს ფიჯელი, ჩვენია ანუ იმიტომ ბავშთარავში როგორ ხედავთ დაარიკავენ თავს მაგაში გული ჩადებიდან. ან რა ვიცი შევავი დებილიოს და მაგას ხანაერი მოტივაცია სტიმული ჭირდება რა ბავშთარავში რო ჩატონ ფული. ხო არ ვიცი, შევა დებენ კიდევაც არ ვიცი, ანუ შევა დებენ და რა ვიცი ვერდია, ეგეც გასარკვევია რა დებენ და რასდებენ. ხო, მაგრამ ნუ მაშინ თუ ერთდიან უკვე საბსოლო შტაბი აღჭირდება რაღაც. ხო, ანუ არ არის, ანუ სიტყვაზე რა არის ეხა პრობლემა აი ლელოს და იმას აიას, ეხა აიაში არის ბესო ხამაშვიძე რო ყავს, რომელი და გიორგი ნემსაძე ეხა ამ დონეზე ორი სოფლიო ნათამაშები ხალხი და თან კარგი მოთამაშეები და ეხა არა აქვს რა ჭიათურში სამდა მოიყვანო მასეთ მოთამაშე. ან ასეთი გამოცდილებით. ხო, და სპიჯელი ჩამოდის ხოროს ბედნიერია ჭიათურაში და ტაოში რა და ის იქიდან წამოვიდეს ოღონდაც და რა ვიცი ყველგან მიდიან. დაახლოებს რა გამახსენეს ეს მარჯვენა რულიანი მანქანები რომ მოეყარა რა, იმიტომ რომ იაფი იყო და ჩამოდიოდა და უკეთეს კონდიციაში იყო მანქანა, ერთადერთი პარკინგზე გიწევდა განმოსვლა პარკინგის ბილეთს ასაღება და ყველა მიყიდეს მარჯვენა რულიანი მანქანები და მე მგონი გამბაჟება მოუმატეს და ეხა აღარ უღირთ და აღარ ჩამოდის. არა, ეგ ბუნებრივია, ხა თუნდაც იგივე მესამე ლიგაში, რეგიონულ ლიგაში რო ყავდა თან ჩოხატაუს
7 ბიჯელი და 20 და იმას ახლა ელემენტარული არის შენ გინდა გადასვლა ხედავ რომ მეორე გუნდმა ჩამოიყვანა 6 ბიჯელი და შენზე ისე ქართულ მოთამაშეს სავითავით მაგარი მოთამაშეები ხო ანუ იძულებული ხარ ახლა რაში უკვე შენ წოიწებ ანგარიშს ანუ მე ამ მოთამაშებით ვერ მოვიგებ დიდი ათიდან მოთამაშეს ვერ გამოვიყვა კარგ მოთამაშეს და მოდი მე ფიჯელს ჩამოვიყვან იმიტომ რომ რა საქმნა უხადო იმასაც იგივე ფული უნდა ძალიან ახსნადია რაც მოხდა ეს არის ძალიან ახსნადი და ძალიან ხო ნახოთ მოკლედ ეს რეგულაცია იმოქმედებს თუ არა ერთ-ერთი მთავარი არგუმენტია გაერო რესურს უნდა მეც ადგილობრივ სკოლებს და ბავშვებს და რამდენად წინწაწევს ნახოთ იმიტომ რომ მე ეჭება იმიტომ რომ ამას სხვანაირი მუშაობა ჭირდება რაცა სხვა აქცენტები ჭირდება ფინანსურად და სხვა თუნდაც ის კადრი უნდა გაზარდო ის წვლილი უნდა ყავდეს რაც ლევონობოძი მილატარაკა ჩვენთან ეხა შენ როგორ გინდაო 500 ლარადო გონება გახსნი ახალგაზრდა დააკავო დიდი ხანი ანუ თან როცა გაუკვეველია მისი წინსვლის პერსპექტივები ხო და მე რა მგონია ეც რა ფიჯელის მაგევრად მწრთნელზე კი არ წავა ფული ან თქვათ ბალიშების ყიდვაზე ბავშვის რაღაცა უეჭო წავა ხო ჩემნაირ მოთამაშეზე რომელს ბევრად უარესად გადაუხდიან კი ბატონო ჩთამაში მაგრამ როგორია მე შენ გადაგიხდიან 1500 ლარს ფიჯელის ნაცვლად და ეგ არის რა დონე იქნება სამჯერ ნაკლები შენ რო ხარ ხო ხო იმიტომ რომ მე ყველა ფიჯელი მოთამაშებ ჯობია ნებისმიერ მეთევზე ხარ ხო პირობიტად ძალიან აუ ჩემიაც ეს მოხდება ხო და ჩემში გულისხმობ რაც ძალიან მოყარული კატეგორია მოყარული მორაგმე მე კი არ გულისხმობ იმიტომ რომ მე არ გადამეხდიან ეს ეს უთო თამაშობ არა პირობიტად ხო ანუ გავიცი ხა ესა რა თქმა უნდა ეს ყველაფერი ვარაუდე გვინახავ ჩვენ სხვა სპორტის სახეობები გვინახავს იგივე ფეხბურთში და ჩემპიონატში რა ხდება 20 წელია არ გასულა ნარსათვე იგივე კალაბურ ჩემპიონატში კატასტროფა ხდება ანუ დამულიყავთ რაღაც ყველა გუნდს 4-4 ლეგიონერი ჩაკეტილები არის სიცოცხლეში ძალიან დაბალი დონე ხო და არ ვიცი მე მაინც ვარ აი როგორ ამ ეცი აი რაც ხდება საქართველოში ესე ამფულს ქართველები წაიღებენ და ვიქნებთ ისიმედად როგორც ასე ინდივიდუალურად რამდენიმე გუნდი იქ ვიღაცამ ძალიან კარგად იმუშავა აი ამ კარგად იმუშავა თქვა რა ვიცი ხანდახან რაღაც თაობა თქვა აკადემიაში აი ხანდახან თქვა ყოჩებში ან პირობითად ხო ან ინდივიდუალურად ვიღაც მოთამაშეები წამოვიდნენ ვიქნებით მაგაზე მიმული და ესე რა ვიცი ახლა თუ მაგენი ყოჩა ეგენი თუ ამუშავებ რა რაგვის კავშირი თუ შეძლებს თქვა პირობითად რეგიონებს ამუშავებს რეგიონებს ბავშვთა სკოლებს მაშინ მაგას აჯობია მოდი გადავიდეთ მე სამ ფინალზე სადაც იქანამ დაამარცხა რუსთავი შენ იყავი კომენტატორი ამ თამაშზე მე პირდაპირ ვიტყვი არ მიყურებია რაღაცა მონაკვეთს უყურე და მოკლედ შეაფასე შენ ხო იქაც იგივე იყო პრინციპში საერთო სურათი შეფასება შეიძლება იყოს რაც პირველი ლიგის ფინალზე შერკინება მაჯობა რაც იქარას უკეთეს შერკინება იყო რუსთავს ძალიან ესეთი ცნობილი სახეებით ყავდა და კომპლექტებში იყო ანუ შერკინებაში მეცნე ხეთი ღარიბაში ანუ დიდი ათის თამაშები ყავდა ერთი ორი ბიჭი ხაში ახან ხარაზიშვილები რა თქმა უნდა ნუ რამაზი გასაკუთრებით მიმინოშვილი მაგრამ მიმინოშვილი ახლა აჩრდილია ის რა თქმა უნდა ის რა ჩვენ გვახსოვს ახალგაზრდულში თავისთავად ნუ ორგანიზებულად ითამაშებს იქანამდე და ხოლმე როცა შეკინებაში დომინირებ უფრო ორგანიზებული ხარ და იოლია ორგანიზებული იყო მე პირადად სიმართლე გითხრა გამიხარდა ციქარას გამარჯვება და გეტყვით რატო ციქარ არის მოთამაშეების რაოდენობით ბევრი ახალგაზრდა მოთამაშე ხო საქართველოში მეცხრე გუნდი ანუ ეს ციქარი ესე რომელს თავის მოდანო ბევრ ბავშვს აზიარებს რაგბის ასე ვთქვა და მე ამ ბავშვებს დის ვერტიკალი აქვს ხო შესაბამისად ესეც გუნდები წარმოდება ყოველთვის მიხარია. რუსთავი არ ვიცი ამ მიმართულებით როგორ არის, მაგრამ ეს ციქარი ნამდვილად ვიცი რომ კარგი სკოლა აქვს და დიდი სკოლა აქვს და აი ამხრივ გამიხარდა და ნახოთ ხა შემდეგ როგორ გამოიყენებენ ამ წინსვლას რა. კი ბატონო, ხო მაინც თქვათ იქ რომ ცოტა გაუმართლათ ამ მოსავლის გუნდებს იმაში, რომ ფინალში იყვნენ, იმიტომ რომ იქეთ 11 დახოცეს ჩოხატაურმა და ფოტმა. 11-ის ჩიუში ორივე დააკლა სკოლა. რუმინეთი და რუსეთი. 11 რამის გერმანია გავიდა სოფლიოზე. რაცა ეგეთი მოვიდათ. ხო და ანუ ამათ გაუიოლდათ რა გზა. ხო, რა ვიცი, ხო რაც ეხება რუსთავს ექნება შანსი კიდევ ხე ბაგათთან. ნახოთ ბაქარი. ყველა იყვნენ ხო თქვენი იმით რა ქვია კომენტარებით Facebook-ზე. რა ვიცი, ჩვენ თქვენცა გვაგებიეთო და რა ხა თუ ჩვენ მაგალ გავნენაგავს რომ რა ვიცი, ღმერთი ჯული პირველ დაყურებს თამაშს. ანუ არ კონდა რა კამდე ნახი, არც ერთის თამაში და რა ვიცი, ხა თუ შეგვიძლია ჩვენ რომ იქ ვიღაცას წავაგებიოთ და ვიღაცას მოაგებიოთ, ან მე კიდე რა არ მესწრის აი რას ნიშნავს ახლა ერთმშოვა და ხპიევითად არცმალა ვარ აი ეს გულ შემატკივარ იმიტომ რომ ბავშვიდან მაგუნდის თამაში არ ბავშვიდან მაგუნდის თამაში მიყურებია რაღაც მაგრამ არასოდეს ახლა როგორ გითხრა რა ვიცი აი არ ვეთამაშება ესეთი რამე არ მაქვს რომ როგორ გითხრა რა თქმა უნდა გულ შემატკივარ მაგრამ აუცილებლად ესეთი რამე არ არის რომ თუ ვიღაცა მაჯობა აიას ა პრობლემა აი 100 წელი არ ვიტყვი იმას რომ მე მახსოვს რაგბი TV-ზე უყურებდი თამაშენ მიყავდა და კომენტარი ეწერა ქუთაის ზირაო თუ არ არის ხო ქუთაის ზირაო თუ ლელოს გამარჯობა გინდა და ამ დროს შენ მიყავს ის რა ქვია თამა
მაშინ აი რადამე მართა ისე მეთქი რა ხდება ან ეგ რაღაცა ის კაკ რა არ ვიცი რა რაღაცა დაჩაგრულის მენტალიტეტი არის არ ბატონო კომენტატორებს აი ხშირად ყოფილა რომ წა გვიყვანეთ თამაში ჩვენ გზა კომენტატორებს და როგორი კომენტარი იცი ერთი გუნდის გულშემატკივრებს გიხურებს რომ რატო იმას უდგებიო და მეორეს ის გიხურებს იმას რატო უდგებიო ანუ და თან ახლა რო ვიცი ვის გულშემატკივრო შენ ახლა აი რა თამაშობს და აი ეს ჩაგრაო და აი ეს მოგება არ გინდაო რო იძახიან ნუ სასწიულო რა ჩემს რა ხო და გარდა ამისა რა თქმა უნდა უფლებაც აქვს რატო არა უფლება კომენტატორსო ვიღაცას გულშემატკივროს რა პრობლემაა არა ვინ აი მე ვერ წარმოგდენია ყველას ვიცნო ხო ხა რა გიტივს ხო თუნეს უხარ ვინ თუნე კარგად ითამაშებს რაზეა მაგრამ ახლა რა ვიცი ხა ჩემეთ კითხვა არ ყოფილა იქ რომ უკეთესი იყო ამ შეკინებაში და ჯახში იმაში ჯობდა რაც იქ არა ხო რუსთავს ახლა აქვს მეორე შანსი ეგრე ბაქარი დარჩება თუ არა და პირველ ლიგაში ნახოთ ბაქარს თუ მოუგებს ავლენ რა მაგრამ ნუ ახლა ბაგრაც ისა აქ რა ქვია ეგ რაცა დამატებითი ძალები გამოყავს ხოლმე მინ დამატებითი ძალები ხა ნავი მტრედიო და რაღაცები რო იყო ერთი ამ აა ხო მტრედიო ჩამოვიდა და მაგეთო მოიგესო და რაღაცა აი ციან ხოლმე რაღაცა უკვე შამანები ხო შამანები და უკვე რო ვარდებიან და დაღარანაირ რესურსი აღარ აქვს მე რეციან რაღაცა დარჩენა რა გავარნილები იყვენ ახლა ფაქტობრივად და მაგარი თამაშები ითამაშა დიდა ეგრე არ დაჩნა 1-2 ჯერ არ ვიცი სულ ეგრე ახერხებ რო გავარნილი გუნდი რაღაცნაირად რჩება და კიდე ერთხელ შემოატრიალებენ ამ ბეს თუ გავარდებიან საბოლოოდ არ ვიცი მაგრამ ნახავთ რა ხო ხათაშოვის აღნიშნოთ ისო აი ორიგინალური თუ გინდათ ბაგრატის ორიგინალური იმაში რო ყავს ლატვიელი ლეგიონერები მაგრამ ფაისი ხო ის შენი ქუთაისი ის ხო მაგრამ რა თქვა ბაქარმა რა თქვა ხო იცი რო ისაკლია თუ რა ქვია რა ეს დიდგორი არიციანო რა ხა ლატხო მომორაგვა დიდგორი რატომ უნდა იცოდეს მაგრამ ნუ მაღლები არიან სიმაღლე ხო რო შეხა როგორი რა თქვა იცი ანუ რო შეხედა რაღაცა გზელი ფეხები ტანია რაღაცა ნაკუნტული მაგრამ ეს დიდგორი სული არა აქვს რა იქნებ წაიღო ნაკედან ცოტა დიდგორი კიდე რა მოხდა ხო ნიკა აბულაძე გადავიდა მონპელიეში და ესეთ კომენტარებს წავაწყდი ბევრგან ნუ რატო ვერ ქაჩავენ ქართველები ინგლისში და ასე შემდეგ. ჩემი აზრით რა არის, რომ ნიკა აბულაძემ ძალიან კარგად ის გაკაჩა ინგლისში. ნიტო გადავიდი. ხო, ეგზეტერი სიამოვნები დაიტოვებდა, იმიტომ ტრავმა რომ მიიღო მაგისმა მწველმა თქვა, რომ ეხა ჩვენ თავaris უნდა ჩავდოთ იმაში, რომ ნიკა აბულაძე კიდევ ვიღაცა და იმიტომ მაგდოს ეს 2-ო სექტემბერში მაგარ ფორმაში ყავდეს, ანუ მაშინვე იყო ჩაფიქრებული, რომ დაეტოვებინათ, კმაყოფილი იყვნენ, მაგრამ რა ხდება, რომ თელი ინგლისი მიდის უკვე იმაში, რა ქვია, საფრანგეთში და პროდეოში და შემდეგ, იმიტომ ბევრად უფრო მეტი ფინანსური რესურსი აქვს. ფრანგესთან თან აბულაძე გადავიდა არა პროდეორში და არა რაღაცა ქვედა დონის გუნდში, არამედ წინაწელის ჩემპიონი არის თუ იმის წინაწელს. შაშაწინდელი. ხო, შაშაწინდელი ჩემპიონში გადავიდა, რომელსაც ცუდი სეზონი და გაძლიერება ჭირდება და ამ დროს წაიყვანეს აბულაძე, ანუ თან არაჟიფი მოთამაშია რა და მაინც წაიყვანეს, ანუ აშკარად იმითო წაიყვანეს, რომ გაკაჩა ინგლისში და ნუ ალბათ ესეთ პირველი მოთამაშია, რომელსაც 2 წელი ნორმალურ დონეზე ითამაშა ინგლისში, რადგან შვანიამ და ნახევარი სეზონი ქონდა, ხო თუ ერთი წელი ქონდა, კაი ხო. ეს უკვე 2 წელი უფრო ის არის რეგულარულად. ხო, ანუ გეტყვი მან, მაინც ინგლისი არის როგორი ამი, ცი, ინგლისში მიდიოდნენ როგორი მოთამაშეები. ის მოთამაშეები, რომელიც თქვა, პოლ-14-ში პრაქტიკა არ ქონდათ, ან პროდეორიდან მიდიოდნენ, ნაკრებსერვი იყო და პროდეორიდან მიდიოდნენ, როგორც თქვა, გიორგი ნემსაძე, თქვა, შალამამუკაშვილი რაღაცა, ხო ხტები, ანუ ისეთი მოთამაშეები, რომელიც პოლ-14-ში არ იყო, ასე ვთქვათ, დამკვიდრებულები. ჯაბობერგვაც, რომელიც თქვა, შედეგებს კარგი კარიერა ქონდა, ტულუზაში. მუსტერშიდაც საკმაოდ კარგი სეზონი ჰქონდა, ორი საკმაოდ კარგი სეზონი ჰქონდა. ხო, მართალია, ბრეგოდო. დაპირდა ერთ გეტყვით სტილი რა თქმა უნდა სხვა და რა თქმა უნდა მოქმედებს ის რომ ინგლისში მეტი სიბილი უწევთ რაღაცა არის რა თქმა უნდა მაგას აქვს დიდი მნიშვნელობა მაგრამ მაინც ახლა ესე ვიტყოდე ჩვენ ტოპ მოთამაშეები მიც იყვნენ თუნდაც იგივე მამუკა გორგოძე ზირაქან არო ეგენი თავის საუკეთესო წლებში უდაოდ ინგლისში ჩემპიონშიდაც ისეთივე დონის იქნებოდნენ ხა უბრალოდ ხობოთ არ წავიდო ტოპ-14-დან ფინანსების გამო ერთი ფინანსების გარდა ხა იგივე აბულაძის ხა წამენ აბულაძე ხა ექსეტერში რაღაც ექსეტერი ხო ლონდონი არა ხო რაღაც წნა არის ინგლისურ ქალაქში მარტო ქართველი ხა ჩაო მომპელეში დახვდება 10 ქართველი. მეორე ეს არის რომ ამინდების ბეროდ უკეთესია სამხრეთ საფრანგეთში ვიდრე ინგლისში და სამხრეთ საფრანგეთი. ეგ ერთ-ერთი მიზეზია რატომაც ფულის გარდა რა თქმა უნდა რატომაც გადადიან ინგლისიდან საფრანგეთში და აი საერთოდ ამიგვიზო მომპელეში. უბრალოდ იმაზე მინდა და ხაზგას მარო აბულაძემ ინგლისში გაკაჩა, ნამდვილად გაკაჩა და ეს არის რაღაცა ჯილდო, იმიტომ რომ გაკაჩა და არა პირიქით. კი, მაგვე კარგო კონტრაქტსაც მიიღებდა. მომპელეში კი არ მიიღებდა დაწყების კონტრაქტს შანსს რო აძლევენ და რაღაცას პოსტ რო გაძლევენ. მაგას ჩათვალე უკვე რა თქმა უნდა, აბულაძე იმის კარგი კონტრაქტი წავა დარწმუნებული. ხა შენ კეთქვი რომ 20 წუთიანი ეპიზოდი ჩავწეროთ პოდკასტამდე, მაგრამ უკვე ეგ 57 წუთია წერც და ნუ ნიკოს დამუშავების მე რამ ხელა გამოვარ ვიცი. მოდი ბოლოსკენ წავიყვანო და შევეხოთ უკვე შემდეგი კვირის თამაშებს. დავიწყოთ მოდი ალბათ შავილომით. შავილომი
ლესტერი ძალიან საინტერესო თამაში გვალდება წინ. ლესტერს როგორც იძახიან რომ საკმაოდ ნორმალურ გუნდს დაგვიყვანებს. შესაძლებლობა თუ თამაშები, ანუ ვთქვათ, ძირითადი გუნდის წევრები ისეთ მიცხში ადარტამაშობს, რაღაც კატეგორია და ალბათ ნაწილი ახალგაზრდები რაღაც ეგეთი გუნდი იქნება დიდი ალბათობით. ხო და ნუ ჩვენც მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ შავლომის თამაშებს კიდე кайხან ვერ ნახავთ სექტემბრამდე, ამიტომ უყურო და გავერთოთ, ასე ვთქვათ რა. ნახოთ რა ავარჯიშა ქოქრელმა ასეთი ჩვენი ბიჭები. მეორე თამაში და ძალიან მნიშვნელოვანი თამაში არის უკვე 20 წლამდელების, ვინც ეთამაშება საფრანგეთს. ხო, ლავჭალაში იქნება ალბათ ხო თამაში? ლავჭალაში. ჩამოვიდნენ ფრანგები. შაბათს არის მგონი. კი, 4-ში. კი, ჩამოვიდნენ უკვე ფრანგები ხოთაშორის აქარიან, ივარჯიშებენ ეს დღეები. ჟორას პროდეორიდანაც ხო რამდენიმე მოთამაშე? ხო, ანუ იქ ის პოარი ხო გამვითარებულია და იქ ინდივიდუალურად კარგი მოგებები ყავთ პროდეორის გუნდებს, ხო? ალბათ ისინი სელექციაში არიან ფრანგები ხო მაგათ არჩევანი მთხელა აქვთ. კი არა, რა ვიცი, მესამე ნაკრებო ჩამოიყვანონ, ისიც მაგარი გუნდი იქნება და დაწუნებული ვარ ჩვენს არ დაუთმოს არაფერს. და ნახოთ, რა ვიცი, ვისურვოთ, რომ ჩვენც ახლა ალბათ არ ვიცნებით, ბევრი დანაკლისი გვექნება. არ ამგონი ყველა მორა. ჩვენ რამდენიმე ესეთი მნიშვნელოვანი დანაკლისი ყავს. საფრანგეთთან ხა ლეგონერები გონი ვერ ჩამოდიან და თქვათ ვინ შეერკინებაში ყოს ისინიც ვერ ჩამოდიან. რაც ხა მე თავში მომდის ორი სახელი, ერთი არის ხორბალაძე, რომელიც ლიონში ესპოარებში თამაშობს საკმაოდ რეგულარულად 15 ნომერზე დგას ხოლმე და მეორე ცირეკიძე, რომელიც ჩვენი 10 ნომერი იქნება ალბათ სოფლიოზე, ის შავლომთან ერთად არის. ეს ორი უეჭველი დანაკლისი ყოს და ამათ გარდა ხა იქ ბევრი ყოს ხა გერგე და ვიღაცემ ლეგონერები, ანუ დაგვაქტება რა მოკეთ ბევრი მორაკი. თუ არ გამოუშვის ამ ის არ ვიცი ზუსტად. ხო და ნუ ამორზე უეჭველივით რო არ თამაშობენ და მაგეთო ვიძახით ორ დანარჩენზე კიდე იქნება ვიღაცები დანაკლისი და ძალიან საინტერესო თამაშები გველოდება. ჩემპიონთა ლიგის ნახევარფინალები იქნება ლენსტერი ნორსემპტონ სეინცი და ლუზა ჰარლი ქუინსი. აქ ანუ ორი კარგი ინგლისური გუნდი გადის გასულაზე ორ გრანთან, ფრანგულ გრანთან და ხო ლენსტერთან, ირლანდიურ გრანთან და გონია რომ აგრა გაუჭირდებათ. ხო მან ანუ ინგლისური ჩემპიონატი აი რა სხვაობა ხო ანუ ინგლისური ეს გუნდი რაც არის კაი გუნდები თავისუფლად გაუწევენ წინამდებობას ტოპ-14-ის და UARS-ის ყველა გუნდს. უბრალოდ ეს ევროპულ რაგში დღეს ეს არის რომ ტულუზა და ლენსტერი არიან რა სხვა დონეზე, ესე ვთქვა და ნუ წესით თავისი მაგათთან გასვლაზე მოგება ძალიან. მე ძალიან გამიკვირდება. მიუხედავად იმისა რომ განსაკუთრებით ნორსემპტონი ძალიან კარგად რაც თამაშობს და ეხა უყურე ჰარლი ქუინსი ნორსემპტონი იყო და თუ არ გინახავთ გირჩევთ უყუროთ, იმიტომ რომ ძალიან კარგი თამაში გამოვიდა, შემტევი ლაღი, მაგრამ ნუ აი გონია რომ შერკინებაში ძალიან გაუჭირდებათ და ეჩეჩკებიან ხო. ისე ლაღად ვერ შეუტევენ და ჩაკლავანთან ლენსტერს იმაზე ატარებს, რა ქვია, რა ქვია იმ სტადიონს. არა, ავიოზე არ ატარებს. სად არის გორი? სადაც თამაშობენ მაშინ მეორე სტადიონი. არა, პირიქით. აა, ის რო არის კროქსის რაღაც კროქს პარკი თუ რაღაცა ქვია, დიდი. გეგარი ფეხბურთს იყენებენ და მან ძალიან დიდი ხანია რაგბი არ ყოფილა. ირლანდიური ფეხბურთის თამაშობენ მან. 85000-იანი სტადიონია და ნუ ეხა იქ რა ვიცი, ძალიან გაუჭირდებათ რა. თასო გაყიდულია, ერთ დღეში გაიყიდა ბილეთები და ნუ რა ატმოსფერო იქნება ხო წარმოგიდგენია და ამიტომ გაუჭირდება და ჩელენჯ თასზე ძალიან საინტერესო ნახევარფინალები არის. ერთი არის აფრიკული შარქსი და კლერმონი, ანუ ჩვენი კლერმონი, ვინც აგერ გვეწვია სტუმრა და მეორე ნახევარფინალში არის გლოსტერი და ბენეტონი და გლოსტერიც გვეწვია აგერ. გლოსტერი ჩვენია. ხო, გლოსტერი ჩვენი, ორივე გუნდი იყო ჩვენთან და ანუ მინდა ვუთხრამ ევროპულ გუნდებს რომ კარგად აქვთ დაცდილი ჩვენთან ჩამოსვლა და თამაში და შეუძლიათ ხშირად გვეწვიან და ვითამაშოთ ხოლმე. ამის გარდა ისეთი მგონი არაფერი არ მოხდარა რაგში და შემდეგ კვირასაც არ ველოდებით, მაგრამ ჩვენ დაგებრუნდებით სტანდარტულად. შავი ლომის თამაშიც როგორც ვიცით გონი იქნება სტრიმი, დაიწერა იქნებაო, მაგრამ ზუსტად არ ვიცით და თან აგერ ჩემპიონთა ლიგის ნახევარფინალები არის, მაგას მაინც მოიხელა და რა თქმა უნდა 20 წლამდელთა თამაშია და ესე ძალიან საინტერესო თამაში იქნება. მადლობა და კარგი გზანდებით.